ბაზარზე გამოტანილი 40 მილიონი დოლარი და კიდევ გაუფასურებული ლარი. ეროვნულ ბანკს ჩარევის შემდეგაც ვერ ჩამოყავს კურსი 2 ლარსა და 27 თედრზე ქვემოთ. არადა მიმდინარე წელს ბაზარზე რიგით მე-14 სავალუტო ინტერვენცია. კობა გვენეტაძე აცხადებს, რომ ინტერვენციის მიზანი ლარის კურსის დასტაბილურება არც არის. ეროვნული ბანკის ქმედებებს დაგვიანებულს ხელისუფლების კი მავნებელს უწოდებენ ოპოზიციაში. ექსპერტების თქმით, შემცირებული ექსპორტი, ინვესტიციები, პარალიზებული ტურიზმი, რაც უცხოური ვალუტის დეფიციტს იწვევს. Ლარის გაუფასურების ძირითადი საფუძველია. Ეკონომიკური პოლიტიკის ძირეული შეცვლის გარეშე კი მათი თქმით კრიზისი ვერ დაიძლევა. კომერციულ ჯიხურებში დოლარი უკვე 3 ლარი და 27 თეთრი ღირს. ლარის კურსი დღეს კიდევ უფრო გაუფასურდა. ეს იმფონზე, როდესაც ეროვნულმა ბანკმა სავალუტო აუქციონზე 40 მილიონი დოლარი გაყიდა, თუმცა კურსის დაჭერა მაინც ვერ შეძლო. ოპოზიცია რეზერვების გაყიდვას დაგვიანებულად და არაეფექტურად მიიჩნევს. ოპონენტები ხელისუფლებას არასწორი ეკონომიკური პოლიტიკისა და უმოქმედობის გამო აკრიტიკებენ. Ეროვნული ბანკი აგვიანებს უშებს შეცდომებს. დღეს ეროვნული ბანკი გამოიტანს 2 მილიარდ ლარს, სესხა დაიღებენ კომერციული ბანკები და ეროვნული ბანკიდან მიღებული ფულით იყიდიან ეროვნული ბანკისვე გამოტანილ დოლარს. Აი ამას ვთქვია თხა გავყიდე, თხა ვიყიდე. უკვე წლებია ლარი უფასურდება ისე რომ არც ერთი ნაბიჯი არ იდგება თავრობის მხრიდან. ამას დაემატა გაზაფხულზე ეკონომიკის თლიანი ჩაკეტვა არასწორი ბერეჯვეტის შედეგად. ამას ემატება უზარმაზარი საგარეო ვალი, რომელსაც წელს იღებს თავრობა და საბიუჯეტო ვალდებულებები, რომლითაც უხვად დატვირთა ქართულმა ოცნებამ ბიუჯეტი. ოპოზიციის ნაწილი ხელისუფლებას ეროვნულ ვალუტაზე პოლიტიკური манипуляციების გამო ადანაშაულებს. პოლიტიკოსები ამბობენ, რომ ეროვნული ბანკი არა დამოუკიდებლად, არამედ ხელისუფლების ინტერესების სასარგებლოდ მოქმედებს. ისინი ხელოვნურად აკეთებენ ამას, იმისათვის რომ დამატებით დარჩეთ მილიარდები და მეორე უმთავრესი ფაქტორი გახლავთ ის ჩამოშლილი ეკონომიკა, რომელიც ჩვენ მივიღეთ ოლიგარქატის ხელში. სამწუხაროდ ეს 40 მილიონიც ისევე როგორც დახარჯული უკვე ჩვენი ფული 400 მილიონი დოლარმა არაფერი შედეგი არ გამოიღო, ასევე იქნება 40 მილიონი დოლარი შემთხვევაში. ერთადერთი გზა ლარის კურსმა დაიწყოს გამყარება და დაიწყოს გაუმჯობესება დრამატულად და მკვეთრად. ეს არის ხელისუფლების ცვლილება. ეროვნული ბანკი არ არის დამოუკიდებელი, ის ემორჩილება თავრობის დირექტივებს და ასრულებს წინასაარჩევნო დავალებებს და ასე ვთქვათ, ფულის მასას ზრდის იმის მიხედვით, რა ჭირდება დღეს თავრობას არჩევნების წინ. ამიტომ თლიანი პასუხისმგებლობა ენიჭება თავრობას და ეროვნულ ბანკს. რეზერვების გაყიდვას არასაკმარისა და დაგვიანებულად მიიჩნევენ ეკონომისტები. სპეციალისტები ამბობენ, რომ ქვეყნის ეკონომიკას პრობლემები აქვს, ვალუტის შემოტანა ფერხდება. ამის გამო შექმნილი დეფიციტის შევსებას კი ეროვნული ბანკი რეზერვების გაყიდვით ცდილობს. დამატებით ინტერვენციებს ისეთი ეფექტური ზეგავლენა არ აქვს ლარის დასტაბილურებაში, როდესაც თქვათ ეს წინა პერიოდებში იყო, როდესაც აი ზაფხულის პერიოდში მაგალითად ლარი 3 ნიშნულთან ახლოს იყო. ამიტომ ხა ჩვენ ვფიქრობთ, რომ ესეთ სიტუაციაში, როდესაც ეს განაკლისი გაღრმავდება წლის ბოლომდე, იმიტომ რომ ტურიზმი როგორც ვიცით არ აღდგება წელს, ანუ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ეროვნული ბანკის ინტერვენციები გაგრძელდეს. 8 თვის განმავლობაში ექსპორტი შეგვიმცირდა დაახლოებით 15%-ით. 26%-ით შემცირდა 2 კვარტალში ინვესტიციები. ტურიზმი ფაქტობრივად 100%-ით არის შემცირებული, განულებულია. შესაბამისად, ეს ყველაფერი იწვევს, რა თქმა უნდა, დეფიციტს. ამ 1,5 მილიარდის დაბალანსება თავისთავად მხოლოდ სავალუტო რეზერვებით არ ყოფნის. რეზერვების გაყიდვასთან დაკავშირებული განცხადებები ეროვნული ბანკის ხელმძღვანელმა Facebook-ის საკუთარ გვერდზე გააკრიტიკა. ის ამბობს, რომ ეს ჩარევა არა ლარის კურსის დასტაბილურებას, არამედ ბაზრისთვის უცხოური ვალუტის მიწოდებას ემსახურება. თუმცა კობა გვენეტაძე ადასტურებს, რომ ლარი დასაშვებზე მეტადაა გაუფასურებული. მსგავსი სულისკვეთების განცხადებები ნებსი თუ უნებლიეთ მოსახლეობას და ბიზნესს არასწორი გადაწყვეტილებებისკენ უბიძგებს და საბოლოო ჯამში მათ მხოლოდ აზარალებს. ამიტომ სასურველია გავიაზროთ, რომ როგორც მთელი მსოფლიო, ასევე საქართველოს უპრეცედენტოდ რთულ პერიოდს გადის. ამჟამინდელი ინტერვენციების მიზანი ბაზარზე უცხოური ვალუტის მიწოდებაა. მიუხედავად იმისა, რომ ცურავი კურსის პირობებში შეუძლებელია იმის თქმა, თუ სად არის ამა თუ იმ ვალუტის წონასწორული კურსი, დიდი ალბათობით დღეს ლარი წონასწორულზე მეტად გაუფასურებულია. ეკონომისტების ნაწილი მიიჩნევს, რომ რეზერვების გაყიდვა კიდევ აუცილებელი გახდება. ეროვნული ბანკის ხელმძღვანელი კი კურსის გაწონასწორებას პანდემიასა და არჩევნებისგან გამოწვეული აჟიოტაჟის გადავლის შემდეგ ვარაუდობს.